მატაფლის როლაში შემეჯიბრები? კი. ჩელენჯის წესები შემდეგნაირია. მონაწილეები დგანან ირძოლზე და ისვრიან კარტოფილს. რომელი მონაწილის ნასროლი კარტოფილი შორს გადავარდება, ის იქნება გამარჯვებული. დამარცხებულმა მონაწილემ უნდა თქვას ჯოი იმდენჯერ, რამდენი მეტრის სხვაობაც იქნება მის კარტოფილსა და გამარჯვებულის კარტოფილს შორის. აი, მოდი დაიწყე, დაგიცმო. მომემზადე, კამერამენ. ჯოი, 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 ჯოი. ამოირჩიე კარტოფილი. ყველაზე სუფთა. ბურთი ვით არის, აი ამას ავიღებ რა. შენ დაიწყე. იმას ნაღდად ვერ ვაჯვაბებ, მაგრამ შენი იმედი მაქვს, იმისა მიუხედავად რომ არ მაქვს. ხვდები რამდენჯერ უნდა ვთქვა ეხლა შენ? არა, უშავს, მეტი საქმე მაინც არ მაქვს. 27, 28, 29, 55, 56, 57 მოიცადე 57. და კარტოფილი არ ჩანს. პოტეტო! პოტეტო! -15 ნაბიჯი მოვაკელით და ახლა უნდა თქვას ელენე. ელენე 45 ჯერ. ჯოი. ჯოი. ჯოი, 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 ჯოი. აბა მიდი. წავედით, წავედით, აი აქ დავარტყეთ ცოტა რაცას. არა, აი აქ არის. ერთი. ეხა, ერთხელ უნდა თქვას. ჯოის მალე მაღაზიებში ნახავთ ჩვენთან ერთად ქრის სამთვრაზე. 1 2 3. ჯოის მალე მაღაზიებში ნახავთ.